Rogori imedebitat, rogori otsnebitat, mobdanda,
ისეთი ოცნება აგვიხდინოს დროულად. გარკვეულ წინააღმდეგ შემთხვევაში ძალიან პატალობა დაუწყდება ამ თავრობას თავიანთი მოქმედება. არ გავჭერდებით ქართველი ხალხი. ჩვენ არა ვართ გადასაყრელი ხალხი უნაში. ჩვენ ვართ საქართველოს მკვიდრი, საქართველოს მოსახლეობა ვართ და ღირსი ვართ კანონის წინაშე. ვაგებინოთ პასუხი ყველა იმ საჯარო მოხელეს, რომელიც ხვილით მოვიდა საქართველოში. და აქვე დაგვასხა, სულში ჩაგვაფურთხა. მოგვატყუა, ჩვენ ვართ მოწყვებული ხალხი. მოუწოდებ ყველა გულშემატკივარს, რომელსაც საქართველოზე გული შესტკივა, ეროვნული სული აქვს, გული აქვს, ჩვენ გვერდში დადგეს. იმიტომ რომ ხვალ მათი ბედის კითხვის ნიშანით დადგება, მათი სიცოცხლის ბედის. ჩვენ თურმე ყოფილვართ პოლიტიკურად დაბალი დონის ადამიანები, ამიტომ ერთხელ კიდე ხაზგასმით ხაზი გაუსვა, ციტირებას ვახსენ, ხაზი გაუსვა ჩვენ, ესე იგი უბრალოდ რა ქვია, გაუნათლებლობაზე. თვითონ ყოფილა, საიდან არ თვითონ ამდენი კოლება, საიდან შეიძლება თვითონ. ჩვენ ვართ ადამიანები, რომლებიც მართლმადიდებლები ვართ, ქრისტიანები ვართ, მოვდივართ ოჯახებიდან და ეროვნულობა გვაწუხებს. არ დავთმობთ ჩვენ, არ ჩვენს მიწათხალს, არ ჩვენს სამშობლოს, არ ჩვენს ეროვნულობას, არ ჩვენს სულს, არ ჩვენს სახარებს. თავისი მევახშეები რომ ყავს იქ გვერდში შემოსხმული და იმათ მოსატონად ერთეულების ბედი რო გახდა, ჩვენი ბედი რო ერთეულების გადასაწყვეტი გახდა, ჩვენგან მოვიდნენ ესენი. არ დავთმობთ. მე პირდები ბატონ ივანიშვილს ბიძინას, რომ არ დავთმობ სამი შვილის დედა ვარ. დევნილებს არ შეუსრულეს არანაირი დანაპირები, ბინებს ყიდიან, თვითონ იზრუნებენ თავის ბიუჯეტებს, თავის ოჯახებს. აი თვითონ უნდა გაუჭირდეთ ჩვენნაირად. თვითონ რომ მე კითხვას უსმენ ბატონ ბიძინა ივანიშვილს, თვითონ რომ იყოს ჩვენ მდგომარეობაში, სარჯულად ეს რო ქონდეს ჩვენნაირი მდგომარეობა, რაც იზავდა სარ კირით, რის საფუძველზე გავიდეთ კირით, რატო უნდა გავიდეთ, რა დავაშავეთ ქართველებმა? 25 წელია ვიბრძვით მართლა სულის გადარჩენისთვის. შეგცხვეთ ქართველები კი არა, სულის და გულის და ეროვნების და საქართველოს გამყიდველები ხართ თქვენ. შეგცხვეთ ის, რომ საერთოდ არსებობ თქვენი არსებობა მომავალ ხალხს ნუ გადაუსვენ. ჩვენ ვართ ერი, რომელი ერითაც სოფლიო ამაყობს. თქვენივე სიტყვებია ეს და ეხლა რახან სკამებზე მოხვედით, პრემიერობა ასე მოგიხდა ბატონო ბიძინა ივანიშვილო, რომ დაგავიცნა ქართველობა, დაგავიცნა ეროვნულობა, დაგავიცნა ქართული სული. ეკონომიკა ისე უფრო არ ჩამოიშლება და ჩამოინგრევა, რომ ქართველი ხალხი რო ქუჩაში მათხოვრებივით რო ეყრებიან სოფლიოს, რაღა დავჩით ქართველები, რო ეპატიჟები, ჩამობრძანდითო იქიდანო, ჩამოდითო საზღვარგარეთიდანო, ნუ მუშაობთო, სად ეპატიჟებით? აქ ეპატიჟებით, საკუთარი სახლებიდან ხრით მილიონებს, მილიარდებს ეთამაშებით და რა გაგიხსნათ ის, რომ ქართველებს ელემენტარული დახმარება გაუწიოთ? ხო არ გეუბნებით, რომ ეს თქვენ მოქმედება რო გაიღოთ? ხო არ გეუბნებით, თქვენ გადაიხადეთ ჩვენი ვალებიო? მოკვეცი, რა გაგიხსნათ, მარა ესეც თქვენი, ესეც თქვენი პოლიტიკური მისია, ესეც ვიღაცის მოსატონად აკეთებთ ამას და გასაგებია თქვენ უკვე გაყიდეთ საქართველოს, ქართველები გაყიდეთ, საქართველოს მოსახლეობა გაყიდეთ. შეგცხვეთ, ცხვენოდეთ, მაგრამ იცოდეთ რომ არ გავჩერდებით. უმართავი გახდება საქართველოს მდგომარეობა, უმართავი არ შევწყვიტავ, არ დავთმობ ჩვენ სავსაკლდებს და უკვდავების ახეზე და არ გავცვით ჩვენ სამშობლოს სხვა ქვეყნის სამოთხეზე და არ არსებობს, არ გეგონოთ. თქვენნაირი გამყიდველები არა ვართ ჩვენ. ჩვენ ვართ დედები, ჩვენ ვართ ქართველები და თქვენ ჯალალედინები ხართ, მურმანყრუ ხართ, თემურლენგები ხართ, გამყიდველები ხართ. ცხვენოდეთ. კარგი. ნანა ქადაგიშვილი, ხო? ქალბატონო ნანა, კონკრეტულად რა სითხოთ? ანუ ფინანსურ დახმარებას სითხოთ თუ გადავადებას თუ ანუ რა სითხოთ? დახმარებას ნანა. პირველ ეტაპზე გამოსახლებების შეჭება. ნომინალურად დიდია გამოსახლებები უსაფრთხოების მემატება ყოველთვის. უჩაში ბავშვები, უშენი საქმიანები არის. და მეორე ეტაპი პარალელურად არის. მანეთას ვერ დარებული ხდება. ნაკისრი ვალდებულება მოვალეული და შეასრულოს. კრედიტს გადაუხადოს. რადგანაც ნ
უნაროა ამეთან გელვადიანი დაბალ პროცენტებს ვინმე ტია მოხოვოთ და ვინმე ტია რომ შემწეობა თანადგომა გინდათ რომ ხელისუფლება მუზრუნველყოს კანონის დონეზე რომ დონეზე ხო ჩვენი ვალი უბრალოდ გრძელ ვადაში და დაბალ პროცენტში გასაგები ან კონკრეტულად ფინანსურ დახმარებას ივანიშვილისგან არის რა თქმა უნდა და მიუხედავად ამ ყველაფერსა მაინც უარს გეუბნება სამართალს მიზეზი რა არის თქვენი აზრით რას ფიქრობთ ანუ არ შეუძლია ხელისუფლებას რომ ამას მიაღწიოს თუ სურვილი არ აქვს თუ არ არსებობს კეთილინება მათ არ უყვართ ქართველი ადამიანები და როგორ ფიქრობთ დაპირება რომ მოგცეს წინას არჩენოთ ეხლა რატომ არ აქვს სურვილი რომ ეს გააკეთო ანუ როგორ ფიქრობთ შესაძლებელია რომ ივანიშვილს უნდოდეს რომ თქვენ ვთქვათ იყოთ გაბრაზებულებიდან ასწენი მე არ ალბათ შესაძლებელია ეს თემა არ აღიარეს მოხალისეებს არ აღიარეს ასე გავხსნით Thank you.